შეფასეთ ფილ სერვის ცენტრთან დაკავშირებით გამოვლენილ დარღვევებზე დედაქალაქის მერს გიგი უგულავა სავარაუდოდ უახლოეს პერიოდში დაკითხავენ ამის შესახებ გადაცემა პოლიტმეტრში მთავარმა პროკურორმა არჩილ კბილაშვილმა განაცხადა მისივე თქმით უგულავამ ნაციონალური მოძრაობის 764 აქტივისტის დასაქმებისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის სტრუქტურის შექმნის გადაწყვეტილება პირადად მიიღო კითხვები გამოძიება სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით ექნება კბილაშვილის თქმით საქმეზე 200-ზე მეტი პირი უკვე დაიკითხა რომლებიც აცხადებენ რომ სამსახურთან შეხება არ ქონიათ და პარტიულ დავალებებს სასრულებდნენ. Თავარი პროკურორი გარემოებათა კიდევ ერთ თანხმედრაზე საუბრობს. მისი თქმით, მოცემული სერვისის ჯგუფის თვით დაფინანსებაზე გადასვლა და ელექტროენერგიაზე დასუფთავების გადასახადის მიბმა ერთდროულად მოხდა. კბილაშვილის თქმით, როდესაც თბილისელები იხდიდნენ გაზრდილ გადასახადს დასუფთავებისთვის, ეს გადასახადი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს ხმარდებოდა, რათა მათ პოლიტიკური საქმიანობა ეწარმოებინათ. ქალაქის მერის დაკითხვა აუცილებლად მოხდება. უახლოეს დროში ამ გადაწყვეტილებას საქმეზე მომუშავე პროკურორი მიიღებს და შემდგომ, როდესაც ყველა ფაქტი იქნება უკვე საბოლოოდ დადგენილი, მიეცემა სამართლებრივი შეფასება. ესეც უახლოესი დღეების ამბავი არის.